საქართველოს ეკონომიკის მინისტრი ერთი დღით 18 წლის გიორგი ქიტიაშვილი გახდება. ვალდორფის სკოლის მოსწავლე ვერა ქობალიას სავარძელს რამდენიმე საათით დაიკავებს მან მინისტრობა კონკურსში მოიგო. მინისტრი ერთი დღით ეს იყო სპეციალური პროექტი, რომელშიც მ-12 კლასელმა გაიმარჯვა. მას დაკიდებ სამ კონკურსანს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი პირადად შეხვდა და უწყების შენობა დაათვალიერებინა. მოსწავლეებმა პროექტები დაწერეს და საკუთარი ხედვა წარმოადგინეს, რას იზამდნენ და როგორ მართავდა სამინისტროს ერთი დღით. საუკეთესო პროექტის ავტორი დღეს უცხების ხელმძღვანელობა თავად გამოავლინა. მოვირჩიეთ 4 ბავშვის წერილი აზრები, რადგან ძალიან კონკრეტული აზრები ჰქონდათ, თუ რა უნდა გააკეთონ და ნამდვილად ისეთი აზრები ჰქონდათ, რომ თავისუფლად წერდნენ თავის მოსაზრებებზე და ისეთი იდეები იყო, რომელიც რეალურად შეგვიძლია გამოვიყენოთ ყოველდღიურ ჩვენ საქმიანობაში. ზირთად ორ ამაზე მაქვს აქცენტი გაკეთებული, რომ საქართველოში მაქსიმალურად უნდა განვითარდეს სოფლის მეურნეობა და ტურიზმი და ეს არის ჩვენი ყველაზე დიდი და მთავარი საქმე და დიდი პრობლემაა ეს საქმე გადაწყვეტს უმუშევრობას.